ცენტრი 211 ვარ, ნუცუბიძის მეოთხეში ნაპოვნია მამაკაცი უგონო მდგომარეობაში. ოქალაკე. ოქალაკე. გზატკეცილზე ცეცხლსასროლი იარაღით თავდასხმა მოხდა პატრულის თანამშრომლებზე. სავარაუდოდ მოკლულია ორი თანამშრომელი. დაწესებული ინფორმაციით მოკლულია პატრულის ორი თანამშრომელი და კატასტროფული პატრული სამხედრო ანდი გუჯუხიძე. თქვენი საბუთები. გამოხდეთ, დავარღვიე რა. თქვენი საბუთები თუ შეიძლება.
გამარჯობა. ლევანი გახლავართ ოქროპირიძე, ალბათონ მარიამთან შეხვედრა მაგდანიშნა. ერთი წუთით. ბატონო მარია. თქვენთან ბატონი ლევან ოქროპირიძეა. აა, შემოვიდეს, შემოვიდეს. მოგძანდით. მოგძანდით. გამარჯობა. გამარჯობა. გაიცანით ჩვენი სკოლის სასწავლო ნაწილის გამგე ქალბატონი ელენე. ძალიან სასიამოვნო. ჩემთვისაც. მოგძანდით, იქით დაბძანდით. ხოთ. დაბძანდით. ეს თქვენი ალბათ. ელენე, კაპიტანო ელენე, ეს თქვენია. ეს ჩემია. თქვენ ჩაის მიირთმევთ თუ ყავას? არა, მე მადლობს, მიირთვი უკვე. ბატონო, პარმენტი. კეთილი. ბატონო ლევან, ვერ წარმოიდგენთ როგორ მიხარია თქვენი აქ მოსვლა. მეც. ალბათ უკვე იცით არა რა საშინაო მდგომარეობაში არ მომწდით. კი, მართლაც საშინელებაა, გეთახმებით. იცით, აი ეს ამბავი რომ გავეგე, თავზარი დამეცა. ახაც ვერ მოვსულ ვარ გონს. იცით, თქვენ ვერ წარმოიდგენთ რა პიროვნება იყო ბატონი როლანდი. არა, რატომ ბევრი მსმენია მის შესახებ. სიკეთის განსახიერება. იცით, აი თავიდან სკოლა რომ დაარსა. თავიდან მოგებას არ იძლეოდა. მაგრამ 4 წლის განმავლობაში თავისი საკუთარი ჯიბიდან ფარავდა ყველა ხარჯს. მე თანდათან სკოლამაც დაიწყო შემოსავლის შემოტანა. საოცარი პიროვნება იყო. როგორ ესმოდა ჩვენი. ყველა პრობლემა გულთან ახლოს მიქონდა. ძალიან სამწუხაროა რომ ამ დროს მიწევს თქვენს სკოლაში სამუშაოს დაწყება. სხვათა შორის თქვენ სადამრიგებლო კლასშია მისი ბიჭი პაატა. ვიცი. ხომ წარმოგიდგენიათ ახლა რა დღეში იქნება. ბატონ ლევან, თქვენ საქართველოში დიდხანს არ იყავით არა? არა. ნიუ-იორკში ვასწავლიდი ქართულ სათვისტომო სკოლაში. ხომ იცით, მამაკაცი პედაგოგი დიდი იშვიათობაა. მეცაც გეტყვით, დეფიციტია. ამიტომ კიდევ უფრო მიხარია ჩვენთან რომ იწყებთ მუშაობას. მეც. თან ისეთი რეკომენდაციები მივიღე. ბატონ ლევან, სანამ პედაგოგებთან და კლასთან წარგადგენთ, ერთი რამ მინდა გითხრათ. ჩვენი სკოლა თავისი დემოკრატიულობით და სასწავლო პროგრამით დიდად უსწრებს სხვა სკოლებს. ვიცი. აქ სულ სხვა კონტინგენტი სწავლობს. იცით, აი ამ ბავშვების უმრავლესობას მსოფლიო უკვე ნანახი აქვს. თქვენ ჩემგან ჭკვის სწავლება არ გჭირდებათ, მაგრამ ერთ რამეს მაინც გეტყვით. ბატონო. თავიდანვე თუ შეგატყვეს რომ უთმობთ. აჰა. მერე თავს გავლენ. გავითვალისწინებ, მადლობა. ეხ ბატონო რესო. ეხლავე დაუძახე. დიახ. მოიცა, მოდი უკან. აჰა. აი ეს ზასაევს უნდა ვაჩვენოთ. მოიგზადეთ ლომებო, საზასაოდ გელოდებიან.
დახურე ბიჭო კარები სანამ თავი მოგაყოლეში. აი ორ წუთში გაირკვევა ვის მოაყოლებენ და სად მოაყოლებენ თავს. გამომართვი ტიკტაკი რა იცი რაში გამომგდიეს. გარდაცვლთა დოსეები მჭირდება სასწრაფოდ. ხო, ჩემებს გამოუშვებ, ყველაზე მაგრებს. რომ თქვი ყველაზე მაგრებს მეთქი, იმედია თქვენ თავზე არ მიგიღიათ. განსაკუთრებით ჩვენ გეხება ეგ შემოვევ. გაიგეთ ალბათ წუხელო რაც მოხდა. პატრულის ბიჭები იყვნენ. მაგ ამბის გაგრძელება თუ გაიგე? არა. შენ გაჩუმდი. მოკლედ ის მანქანა ვინც გაიტაცა და ბიჭები ჩახოცა, იმათმა მერე როლანდ კოკაია მოკლეს. ვინ? ბიზნესმენი კოკაია? არა, მე ეზოვე. გაჩუმდი მეთქი, ხო გითხარი? მოიხსენი სათვალე. იმავე ღამეს ელიტარული კოლეჯის 10 მეათე კლასელი მოწაფე მიიყვანეს სავადმყოფოში წავე მოწამლი. ნეტა ეს ირაკლი დროზე ჩამენერგა ამ სკოლაში რა. ამ უბედურებას ხო მაინც ავცდებოდი. მოკლედ წახვალთ ახლა მორგში და შემთხვევის ადგილას სავადმყოფოში დაკითხავთ მშობლებს, სკოლაში თანაკლასელებს ბავშვების და მასწავლებლებს. წადით. გიორგი. შენი იმედი. გიორგი. სერიოზული ფაქტები მჭირდება.